Kristi yağızdıga. Kristi yağızdıga. Dide bağmerts, da madlo bağmerts qvela prisatvis. Madlo bağmerts imisatvis, rats iqo, rats aris da rats ikneba chven tskhovebashi. Madlo bağmerts imisatvis, rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi, aghvesulnebila saghto liturgia. Ziyarebuli qavi ceshmaridat patiosansa sisksa da khortsa uplisamtisa da matskhorisa chvenisa Ieso Khristes. Amudides saidumlos, romelsats gmerti gviçqaroebs tsodvili da mankieri gulis mkhone katsobriobas, chvens gansatsmendelat, chvens satasasopeloshi da maradisobashi dasamqvidreblat. Mekhute kviras didi markhvisa eklesia ixsenebs samaritelis kuiras. Samaria es aris adgili sadats damkvidrebulni iqnen adamianebi romlebits iqnen gadasakhlebulebi palestinidan da rodesats isini zogi chamoasakhles da iqnen vints mkvidrni darchnen ik agherivnen tsarmartebs amitom ese rotkvat ჭეშმარიტი ებრაელები, ესე რომ ვთქვა, თვითონ რომ თვლიდნენ, რომ წმინდა სისხლის ებრაელები, მიიჩნევდნენ, რომ ეს სამარიტელები არიან, რომელთაც დაარღვიეს რჯული და აღერივნენ წარმართებს. ამიტომ არც კი ეხებოდნენ ხოლმე, არც კი შეეხებოდნენ, მათთან გვერდით საერთოდ არ დადიოდნენ. და აი დღევანდელ დღეს ასეთ ადამიანებთან აი ესეთ ალბათ გარიყულ, ესე რომ ვთქვათ, სარწმუნოებრივად შეიძლება სარწმუნოებრივად კი არა, დღევანდელი წუთისოფელიც ქრისტიანებს უყურებს როგორც მდაბიო ხალხს. დღესაც იგივე მეორდება. სამარიტელები ვით უყურებენ დღეს ქრისტიანებს, რა კუთხით გულისხმობ. რა ეპითეტები არ შეიქმნა ფილოსოფიური გინდა თუ დღევანდელ დღეს ჩამორჩენილები ცივილიზაციის, ისე იგი ცივილიზაცია მიდის და ვითარდება, პროგრესი მიდის და პროგრესული უნდა იყოს ადამიანები და ეს ქრისტიანები ყველაფერს აფერხებენ. რასაც რაც დღეს ხდება ზოგადად საქართველოშიც ამას გულისხმობ. აი ესეთი სამარიტელი ადამიანი იყო ის, რომელთანაც ქრისტე მივიდა. ქრისტე მივიდა მასთან და არის დიალოგი. ბევრი არ მინდა მე რომ შეგაცხინოთ, უბრალოდ რა ქნათ იცით? დღევანდელი სახარება არის, საბათუ დაიმახსოვრეთ, იოანე ღვთისმეტყველის მეოთხე თავის 5-დან 42 მუხლის ჩათვლით. და დღევანდელ რომ იხვალთ სახში, წაიკითხეთ უბრალოდ ეს სახარება და სადაც არის ნახსენები წყალი, ანუ წყარო წყლისა, აქ იგულისხმეთ რწმენა. ანუ სადაც წყალი იქნება, აი რო ეუნება რომ მასუმე წყალი, წარმოიდგინეთ რომ მასვიმე სარწმუნოება. გამიგეთ, ანუ სადა წყალი იქნება, ანუ წყაროს წყალი იქნება, თქვათ, წყალი ცხოველი, ეს ნიშნავს რწმენა ცოცხალი, ანუ ცოცხალი რწმენა. იქ ჩასვით ესენი და ნახავთ უბრალოდ და დაინახავთ, რამდენად სხვანაირად გაიშლება თქვენს თვალწინ ის ყოველივე საკითხავი, რაც დღეს არის. დღევანდელი საკითხავს მე დავარქმევდი, რას იცით, ღმერთთან ყოფნისა და დაბრუნების ძალიან მძლავრი სურვილი. ის რაც ქრისტიან ადამიანს უნდა ქონდეს საკუთარ შინაგანში, აუცილებლად ადამიანს, აი ეს სიმძლავრე, აი რო გითხრან ახლა რა სისურვებდი და რა სინატრებდი, პირველი რა გაგახსენდებათ? მე დარწმუნებული ვარ, ძალიან სხვა რაღაცები გაახსენდება დღევანდელ ქრისტიან ადამიანს. და მათ შორის შეიძლება ეკლესიასთან საერთოდ კავშირში არ ქონი რაღაცები და ამასთან ერთად შეიძლება აი ესეთი, აი როგორ გითხათ იცით, შეფუთული, პატრიოტული რაღაც ესეთი რაღაც გაახსენდეს, გამიგეთ? და ისმის კითხვა, ჩვენ გვინდა მხოლოდ და მხოლოდ ყველაფერი მას შემდეგ, რაც გვინდა ღმერთი. ღმერთის მერე გვინდა ყველაფერი. ღმერთი უპირველეს ყოვლისა და ქრისტესთან ყოფნა უპირველეს ყოვლისა. სხვა ყველაფერი არის შემდეგი და დანარჩენი. თუ კი რამე ამას ანაცვლებს და ჩვენ რო გვითხრან ახლა პირველ რიგში რა სისურვებ, თუ კი ადამიანი არ იტყვის რომ აი იმ ქალბატონივით რომ მეც მასვი წყალი ცხოველი, ანუ ცოცხალი რწმენა შემძინე და ამ სარწმუნოებით მაცხოვნე, მაშინ ადამიანი შეიძლება ითქვას რომ ქრისტიანობისაგან არის
şors. Maz ღმერთი ჭირდება რაღაცა თავისი მიზნებისათვის. Maz ღმერთი ჭირდება ამ წუთის სოფელში რაღაცა გარკვეული მიზნებისათვის და არა იმისთვის, რის გამოც ქრისტე მოვიდა. ქრისტე მოვიდა სამარიტელ დედაკაცთან მხოლოდ ერთი რამის გამო, რომ ეცხოვნებინა ის. Სხვა არაფრის გამო არ მისულა. Და გაიხსენეთ როგორ არის, რომ ის შედის ურთიერთობაში. Მას უნდა დაანახოს საკუთარი თავი. Ის ნენელა ახსე ეუნება, რომ მე ვარ, მე უნდა მეძებდე. Მე ვარ ის, ვისაც ეძებ შენ. Და საინტერესო არის და მნიშვნელოვანი ის, რომ სანამ გული არ განიწმინდება, მანამ ის ქრისტეს ვერ ხედავს. გაიხსენეთ რას ეუნება? Წადი და მოხადე ქმარსა შენსა. Ანუ ეს ადამიანი არასწორად ცხოვრობდა. Ხუთი ქმარი ყავდა, დაახლოებით ესე რა თქვათ, ახლა თქვენ მიხვდებით, რაზეც არის საუბარი. Ანუ არ ცხოვრობდა ჯულის მიხედვით ეს ქალბატონი, ეს დედაკაცი და ცხოვრობდა არასწორად. Და ამიტომ მისი გული იყო სავსე აი ამ მანკიერებით, მისი გული იყო სხვა რამით იყო სავსე, ამიტომ ქრისტე ვერ შედის, ანუ სიცოცხლე ქრისტესი ვერ შედის მის გულში და ეუნება, რომ წადი და შენ ქმარს დაუძახეო. Მაგრამ რა შვება? Თავს იცავს. Არა, არ მყავს. არ მყავს ქმარიო. Და ესეუნება, ანუ ჩაიმალა მაინც, დამალა, იმიტომ რომ ქრისტეს ჯერ ვერ ხედავს. გაიხსენეთ პირველი რომ ტაძარში მოდიხარ ადამიანი ჯერ იმალები. ეგრევე არიცი, სანამ რაღაცა სარიგძნობ ადამიანი შინაგანად და როდესაც ქრისტე უნება მას რომ ვიცი რომ არ ყავს ქმარი, იმიტომ რომ ხუთი ქმარი ყავდა და არც დღესაც რომელიც ყავს, ისიც არ არის შენი ქმარიო, აი აქ უკვე როდესაც გულის ნადები, ის ჩაქვავებული, ჩაკირული რაც ქონდა ადამიანს გულში, ის რომ გაიხსნა, აი მაშინ განთავისუფლდა მისი გული. განთავისუფლდა და ეუნება რომ ხედავ რომ წინასწარმეტყველი ხარ. ხედავ რომ არ არის შენი ძალა რომელიც ახლა მე შემეხო არ არის სამქვეყნიური, არამედ ეს არის მარადიულობის რაღაცა მადლისმიერი ძალა არის და ოდესაც ეს მადლისმიერი ძალა ეხება ადამიანს საოცრად ესე იგი ცვლის ადამიანის ცხოვრებას და აი მე ერთ ძალიან პრაქტიკულ რაღაცაზე მინდა ვისაუბროთ დღეს. Ай დღევანდელ 60 ქულოში იყო წაკითხული ესეთი მუხლი. Ამით დამთავრდა, რომ თელ წელიწადსო ანტიოქიის ეკლესიაში, როდესაც ანტიოქიის ეკლესია დაარსდა და წარმართებსაც მიეცათ უფლება, რომ ანუ ღვთის მადლი მიეღოთ, სულიწმინდის მადლი მიეღოთ, თელ წელიწადს იკრიპებოდნენო ეკლესიაში და ასწავლიდნენ დიდ ძალ ხალხს. Და ასე რომ მოწაფეებს პირველად ანტიოქიაში ეწოდათ ქრისტიანები. ორ რამეზე მინდა გავამახვილო ამ მუხლიდან გამომდინარე ყურადღება. იკრიბებოდნენ ეკლესიაში. დღეს ძალიან მოდური არის დღევანდელ საზოგადოებაში. მე ეკლესიაში კი არ დავდივარ, მაგრამ და აქ იწყება მე. მე არავიზე ნაკლები ქრისტიანი არა ვარ. რა მოდი და შემეჯიბრეთ, მე უფრო ჰუმანური ადამიანი ვარ, მე უფრო კეთილი ადამიანი ვარ, მე ისეთ რაღაცებს ვაკეთებ, თქვენ არს დაგესიზმრებათ საერთოდ ეკლესიაში ვინც ხართ, ისე იგი სამდელოებაზე და იმაზე უფრო უკეთეს რაღაცას ვაკეთებ, ანუ მითი შეიქმნა და ამას მე სიმართლე მინდა ვთქვა, ზოგ სამოდელო პირის დამოკიდებულებამაც შეუწყო ხელი ამას, რომ ისე იგი შენ შეიძლება იყო ეკლესიის გარეთ, შენ შეიძლება იყო აი ამ კრებულის გარეთ და შენ თვლიდე იმას, რომ ისე იგი შენ მაინც გამომდინარე აქედან ხარ ქრისტიანი ადამიანი. ხა ისმის კითხვა მოდი დავსვათ, განა ჩვენ რას გულისხმობთ ამაში? სხვა არის ადამიანი, რომელიც არის მონათლული. Და მასაც შეიძლება ჩვენ უწოდოთ ქრისტიანი. სხვა არის ეს. მონათლული ადამიანი ისიც არის, ამ ოჯახის წევრია, პოტენციური წევრი. მაგრამ ქრისტიანი არის ადამიანი და სიცოცხლე ქრისტეში არის იმ ადამიანში, რომელიც რომელზეც მაცხოვარი იძახის. უკვე თუ არა ჭამდეთ პურსა, სხორცსა ჩემსა და არასუმიდეთ სისხლსა ჩემსა, არა გაქუნდეთ ცხოვრება, ანუ სიცოცხლე თავსა შორის თქვენს. მხოლოდ და მხოლოდ მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან ზიარებით ცოცხლდება ადამიანში ის მადლი, რომელიც მოკლედ აცოცხლებს ცოცხალ რწმენას ადამიანში. მე შემიძლია სახლიდან გაუსვლელად კომპიუტერთან ჯდომით თან როდესაც ადამიანს რაღაცა ქონება გაგაჩნია, უამრავი კეთილი საქმე გავაკეთო.
და შეიძლება მართლა ჩვენზე მეტი გააკეთოს ადამიანმა, იმიტომ რომ ჩვენ მეტად შეიძლება შესაძლებლობა არ გვაქვს, მაგრამ ყველაზე მთავარი, რასაც შენ სახში ჯდომით ვერ გააკეთებ და ვერსად ვერ ნახავ ამას, ვერც კარადას ვერ გამოაღებ და ამას ვერ ნახა და ვერსად ვერ ნახავ ამას, ეს არის ზიარება მაცხოვრის სისხლთან და ხორცთან. აი ამას ვერასოდეს ვერსად ვერ ნახ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველი ნაწილი ვიცოდეთ. ეკლესიის გარეშე, კრებულის გარეშე არ არსებობს სიცოცხლე, ცოცხალი ქრისტიანობა და არ არსებობს გადარჩენა. აი ეს ძალიან მნიშვნელოვნად ვიცოდეთ ჩვენ, რომ ეს ესე არის. უკვე თუ ადამიანი არ არის ამ ეკლესიის წევრი მთელი შეგნებით და მთელი შინაგანი მდგომარეობით და ის ქრისტეს არ ეძებს, არამედ კიდე გეუნებით, როდესაც დღეს თქვენ კითხავენ, აი რა გინდა, რას ისურვებდი დღეს? დღესო გითხრას ადამიანს, აი რა გინდა პირველ რიგში, რა გინდა, ჩაიხედე თქვენს გულში რა გაგახსენდებათ. ყოფითი აქაური ცხოვრების, აი როგორმე დამიმშვიდეს ცხოვრება, როგორმე ეს პრობლემა მომიგვარდეს, როგორმე შვილები, მეუღლე, ის ყველაფერი გამახსენდება, გარდა ერთისა, რომ მე მინდა, რომ ძალიან ცოცხალი იყოს შემირწმენა. მე მინდა, რომ ჩემში არსებობდეს სულის უკვდავების რწმენა. მე მინდა, რომ ქრისტე იყოს ადამიანის გულში, ჩემს გულში იყოს ქრისტე. აი ეს არის პირველი და უმთავრესი, რასაც ადამიანი უნდა ითხოვდეს. და ძალიან რთულ მეორე საკითხი. და რა წერია მერე? ასწავლიდნენ დიდძალ ხალხს. და ამათო ეწოდათო მერე ქრისტიანები. ანუ ნახეთ, ეკლესიაში ყოფნა, ამ სივრცეში, ქრისტეს ოჯახში ყოფნა, მის სისხლთან და ხორცთან ზიარება და მეორე სწავლა. შეუძლებელი ადამიანი, რომელიც არ განისწავლება და დღეს ატარებს ისე, რომ არანაირი შეხება დღეს კი არა, დღეებს, კვირებს, თვეებს, წელიწადი გადის და ადამიანს არანაირი შეხება არ აქვს არც წმინდა წერილთან, არანაირი შეხება არ აქვს საერთოდ, ისე იგი, სულიერ ლიტერატურასთან, შეუძლებელია ასეთ ადამიანს ეწოდოს ქრისტიანი. აი ამიტომ ეს მუხლი ამიტომ ამოვიღე, რომ მხოლოდ ეს საწყისია თან. მოწაფეებს პირველად ანტიოქიაში ეწოდათ ქრისტიანები. რასაკეთებდნენ ესენი რო ეწოდათ? დადიოდნენ ეკლესიათ, იკრიბებოდნენ და სწავლობდნენ. ეკლესია შეკრება, აქ იგულისხმება სახურება, რომელიც დღეს აღვასრულეთ და დღეს რასაც ახლა რასაც გესაუბრებით, სწავლობდნენ. ქრისტიანი ადამიანი, რომელიც სულიერ ცხოვრებაში არ განისწავლება ყოველ დღე, ის კვდება ნელ-ნელა სულიერ. ის კვდომას განიცდის ადამიანის სულიერად. იცოდეთ ეს ყოველივე. ანუ შეიძლება ფიზიკურად, ბიოლოგიურად ადამიანი იყოს ცოცხალი, მაგრამ სული მისი იქნება აუცილებლად კვდომისკენ წასული. და მასში არ იქნება ის სიცოცხლის წყალი, რომელზეც დღეს მაცხოვარი საუბრობს. და ძალიან ერთი მნიშვნელოვანი თეორია და პრაქტიკა. დღეს ძალიან საშინელ მდგომარეობაში მივედით ჩვენ. ყავს ბევრი თეორიტიკოსი, რომელიც ძალიან ბევრ საუბრობს სულიერ ცხოვრებაზე, ამაზე, იმაზე, ისე იგი, რაღაცა ისეთ თან, ისეთ სიღრმეებში შეიძლება საუბრობდეს ადამიანი, მაგრამ არანაირი პრაქტიკა. თვითონ ადამიანი არასრულებს ამას და უამრავი ასეთი თეოლოგი და ღვთისმეტყველი ყავს, რომელიც დღეს ჩვენ სოციალურ ქსელებში და მოკლედ ეკრანებიდან გვარიგებენ ბევრ რამეს. თეორია კარგად იცის ადამიანმა, ისე იგი რა, შეიძლება ზეპირად იცის ადამიანმა წმინდა წერილი, მითხარით შედეგი რა არის ამის? არანაირი. თვითონ პრაქტიკაში ეს არ მოყავს. საუბრობს იმაზე, რა ცხოვრებაში თვითონ არც კი გაუკეთებია. ერთ ვნებასთან არ შებრძოლებულა ადამიანი. ერთ თავის თავთან საერთოდ ბრძოლა არ გაუმართავს ადამიანს და მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა, ისე იგი, ამ ლამაზი სიტყვებით და საღვთისმეტყველო რაღაცა ესეთი ტერმინოლოგიებით საუბრობს ადამიანი. და მეორე გვაქვს კიდე ძალიან დიდი პრობლემა, ერთი ეს და მეორე. უამრავი გვყავს, რომელთაც შეიძლება თეორია არ იციან, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ თვლიან, რომ მხოლოდ და მხოლოდ პრაქტიკა არის აუცილებელი. ხამესიკეთეს გავაკეთებ, მიამას გავაკეთებ, მიიმას გავაკეთებ. ანუ მინდა გითხრათ რა? თეორია, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ცოდნა, საქმეების გარეშე მკვდარია.
Tu şemxolot itsi da araketeb mqudari xar. Kristiani ar ari adamian, tu itsi da araketeb mqudari xar. Magra tu ar itsi adamiani ar itsi rasaketeb, naxet ramnishnolovani aketeb, magram ar itsi rasaketeb, mashin es aris ugunureba. Emito ro zalyan martivi adamiani gadavarde shengan, shen tviton, sheni azrebit sheknil kristianobashi. Та დღეს რამდენი არის ასეთი გაიხედეთ ამა თუ იმ ადამიანის მიმდევრები ვერ გაიგებ რაზე საუბრობენ ისე ქრისტიანობასთან საერთოდ ახლო არაა მათი არც ლაპარაკი არც აი მათი მოქცევა საერთოდ ქრისტიანობასთან ახლო არ არის არადა როშეე კითხო არიან უზადო ქრისტიანები ნახეთ ორი ძალიან მნიშვნელოვანი აი ორივე წარწმედა არის ორივე დაღუპვა არის და მე სხვა კითხვას არ გვეშინია. აი ახლა ეს ორივე დავსვი მე, ორივე პრობლემა დავაყენეთ. გადახედეთ ყველა საკუთარ თავს რა გაკლიათ. მე ვფიქრობ რომ ისე იგი ძალიან რთულად გვაქვს ჩვენ ამ მიმართულებით საქმე. არ ცოდნა გაგვაჩნია. პრაქტიკასაც ვერ ვახორციელებთ, ანუ სულიერ ცხოვრებასაც, საქმეებსაც ვერ აღვასრულებთ ქრისტიანულს. აი ეს არის დღეს, ანუ სიცოცხლე დღეს არის, აი რა რისი დღეა, იცი, სამარიტელი დედაკაცი არის, რომელიც აი ამ სიცოცხლის წყაროსკენ მიდის. წყაროსკენ მიდის სიცოცხლის წყაროსკენ და მე რასაკეთებს ნახეთ, მიდის და იძახის რომ როდესაც ჩავა სამარიაში და რაც თავის თავს მოხდა იმას რომ მოუყვება სამარიტელ ხალხს, სამარიტელი ხალხი გამოდიან და რას ეუნებიან ნახეთ. ეტყოდეს დედაკაც სამას არ ღარა სიტყვითა შენი თაგვწამს შენი სიტყვებით კი აღარ გწამსო რომ შე რო გითხარი რომ აგერ მოდითო ნახეთო არა შენი სიტყვებით რამე თუ ჩვენ თვით გვესმა მაგისაგან თვითონ ვისმინე მისი თვით გვესმა მაგისაგან და ეხლა უკვე ვიცით უצყით უკვე ანუ გვესმა და უצყით უკვე ჩვენ რამე თუ ესიას ჭეშმარიტად მაცხოვარი სოფლისა ქრისტე ანუ მე თვითონ დავინახეო მე დღეს ბევრჯერ მითქვამს თქვენთვის, ჩვენ ბევრს საუბრობთ აქ, მე გესაუბრებით ხოლმე და რას ხედავთ ამით? ხედავთ რამეს? აი ამ მდგომარეობას ვახცევთ რომ ჩვენ გვესმა, თვით გვესმა და ჩვენ უკვე უצყით, რომ ესიარს ჭეშმარიტად მაცხოვარი სოფლისა ქრისტე. ანუ ეს ცოცხალი რწმენა არის ჩვენში. ჩვენ დავიჯერეთ ამისი, ქრისტე არის ჩვენი სიცოცხლე. ჩვენ ამის მერე უი რა ისე იგი რა დიდი ამოუსებელი ჭა არის, წყარო არის ქრისტეში და ამას დაწაფებული ვარ ყოველდღიურად. აი ეს უჭირს ადამიანს. ეს ძალიან რთული ისე იგი რთულ ეტაპს გავდივარ ჩვენ სულიერი ცხოვრებისა და ძალიან გვიჭირს ამის მოკლედ განხორციელება. მიზეზი. რა არის მიზეზი? ახლა მიზეზს გეტყვით და ამითი დავასრულოთ. რატომ ვერ ვანებებთ თავს ცოდვას? მოდი დავსვათ ეს კითხვა. ყველაფრის მიზეზი ხო ხვდებით რომ ეს არის? რა იყო იმ ქალბატონის, სამარიტელი ქალბატონის მიზეზი ქრისტე რო ვერ დაინახა? ცოდვები რომელიც გულში ქონდა, რომელსაც არ ამბობდა, რომელსაც არ იძახდა და რომლითაც სავსე იყო მისი გული. ქრისტე ვერ დაინახა და ქრისტეც იცი, ქრისტემაც იცის რომ სანამ ამას არ გამოაგდებს ამ ქალისგან, მანამდე ის ვერ დაინახავს და ვერ ამოიცნობს მას. დღეს იქ რომ იცოდეთ ამ საკითხავში არ ჩანს რომ ქრისტემ მას ეს წყარო დაალევინა და რაზე ჩანს იცით რომ წავიდა იქიდან ქრისტემ მას ეს ცოცხალი რწმენა მისცა რომ იცოდეთ და რა იყო მისი მიცემული ეს ცოცხალი რწმენა იცით რომ მან დაინახა ქრისტეში ქრისტე იესოში დაინახა ქრისტე წავიდა საქადაგებლად და უთხრა მე დავინახე რომ ეს ადამიანი არ არის ჩვეულებრივი ადამიანი ეს არის მესია ეს არის მხსნელი ეს არის იესო ქრისტე კაცობრიობის მხსნელი მან დაინახა ეს და წავიდა და უთხრა ჩვენ ვერ ხედავთ მას და ვერც ვერავის ვერ ვეუნებით ამიტომ ვერავის ერთ ადამიანს არ შეგვიძლია მივიდეთ და გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება სარწმუნოების. ერთ ადამიანს არ შეგვიძლია, მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა ისე იგი უხერხულობის შექმნით შეგვიძლია. ამ შენი წინაპარი ეკლესიაში დადიოდა და შენ რატომ არ დადიხარ? შენი წინაპარი მოკლედ სანთელს ანთებდა და შენ რატომ არ ანთებ სანთელს? აი რაღაცა როგორიც ჩვენი კიდე კაი ასეთი წინაპრები გვყავდა.
კიდე კაი რომ ასეთი აი ესე იგი ზურგი გვიმა ზურგს გვიმარგებს ესეთი რამ რომ ჩვენ შეგვიძლია ვიღაცას ჩემით კი არა ჩემი წინაპრებით ველაპარაკო მოუყვანო მაგალითები იმ წმინდანებისა რომელიც ჩვენს ერში იყვნენ მაგრამ ხშირად თქვენ ხო ხვდებით რომ ეს არ მუშაობს ხშირად ხვდებით რომ შენ მოყავს მაგალითი შენი წინაპრებისა მაგრამ ადამიანზე ეს არ მუშაობს იძახისო იცი რა ის მაშინ იყო დღეს სხვა არის დღეს ჩვენ არ შეგვიძლია არავის გაუზიაროთ ჩვენი გამოცდილება სარწმუნოებისა ისე როგორც სამარიტელმა დედაკაცმა გაუზიარა სხვებს ეს სარწმუნოებრივი ცხოვრება და სარწმუნოებრივი საქმე რატო იმიტომ რომ ჩვენ მოურიდებლად ცოდავთ რატომ ვერ ვანებებ თავს ცოდვას ორ რამეს გეტყვით და ეს დაიმახსოვრეთ ყველამ და წეღან ვისაუბრეთ რაც არ ვიცი ვერ გავაკეთებ ახლა გეცოდინებათ მაინც პირველ ეტაპს მაინც გაივლით ჩვენ ბევრი რამ გვისაუბრია მაგრამ რატომღაც არ რჩება ეს ჩვენს გულში აი დღესასაც გეტყვით აბა დაიმახსოვრეთ ეს კარგად და როდესაც წახვალ და როდესაც ცოდვის წინაშე დადგებით გაიხსენეთ ეს ორი რამე რომ რატომ არის რომ ადამიანი ცოდავს პირველ რიგში ჩვენ ვართ ამპარტავნები და იმ ორწმუნი ადამიანზე ხშირად ღმერთი უშვებს რას წარმოიდგინეთ ჩვენ ესე იგი ცოდვაში ვიხრჩობით და მაინც ამპარტავნები ვართ თქვენ წარმოგიდგენიათ ჩვენ ცოდვას ვარ ჩავდიოდეთ თქვენ წარმოგიდგენიათ ოდნავ როდესაც ჩვენ იგზნობ რომ აა ნახე ჩვენ ესე იგი თავაწეულები კი არა ჩვენზე ამპარტავანი ადამიანი არ იქნებოდა ამ წუთისობელში ჩვენ რომ დავამარცხოთ ის ცოდვა რომელიც ჩვენში არის დამიჯერეთ ქრისტიანზე დღეს ქრისტიანზე უფრო ამპარტავანი შეიძლება ადამიანი არ იყოს ამიტომ ღმერთი უშვებს ადამიანზე ხშირად ამ დაცემებს რომ დაეცეს ადამიანი რომ ისწავლოს რა თავმდაბლობა ისწავლოს და ჩვენ რას ვაკეთებთ ჩვენ კარგად მოვირგეთ ეს ჩვენ კარგად მოვირგეთ ეს და ვთქვი აი ყველა ჩემი დაცემა არის იმიტომ რომ მე არ გავამპარტავნდე და მივიღეთ ეს სტატიკურ მდგომარეობად ანუ მე ვერ ვსწავლობ იმას რომ როდესაც ცოდვას ვერიდები როდესაც ცოდვას არ ჩავდივარ არ გავამპარტავნდე მეორე არ ვიცი ისე იგი მოვითმინე რაღაცა რაღაცა უკეთესად გავაკეთე რაღაცად ქრისტიანულად უკეთესი გავხდი და ეგრევე ცხვირი მიეკრა ჩემი ჭერს რა მაგარი ვარ იცოდეთ რომ მე ისე იგი ბოროტი ამ დროს გამოსწდის ადამიანს პირველი თუ კი ვერ დაგამარცხა ცოდვით მერე დაგამარცხებს იმით რომ შენ თავი აიმაღლო რა მაგარი ხარ და ამიტომ როდესაც ეს ხდება მაშინ ეშვება შენზე რომ შენ დაეც ამიტომ პირველ რიგში ერიდეთ ამპარტავნებას ამპარტავანი ადამიანი ქედმაღალი ადამიანი ადამიანი რომელსაც ვინმეზე მეტი გონია და დღეს ნახეთ გადახედეთ სამყაროს იხრჩობა ამპარტავნებაში დღეს ყველას მასწავლებელი გონია თავი დღეს ადამიანმა მოსმენა არ იცის საერთოდ ისწავლეთ ადამიანს მოусმინოთ იყავით თამდაბალი იყავით ანუ გააზრება შეგეძლოთ ნათქვამისა ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეს დაგიცავთ ცოდვის არჩადენისაგან და მეორე ხშირად ჩვენს გასაკეთებელს მივაწერთ ღმერთს და ეხლა მოგიყვანთ ესეთ იგაურ რაღაცას. ერთხელ ორი ურემი მიდიოდა და ორივე ჩავარდა ტალახში. ერთი ადამიანი გადმოვიდა ურმიდან და დაიწყო ლოცვა. და ღმერთს ევედრებოდა, ღმერთო ამოიყვანე ჩემი ურემი, ღმერთო დამეხმარო ეს ურემი ამოვიდეს ეს ურემი ამოვიდეს. მეორე იდგა და არც კი ლოცულობდა და მხოლოდ ისე იგი ფიზიკურად შემაშვებოდა რომ ამოეყანა ეს ურემი ამ დროს მოდის ასია ნათქვამი მაცხოვარი და პეტრე მოციქული და უფალი ეუბნება რომ მეორეს დაეხმარეო რომელიც ცდილობს გააკეთოს რაღაცა და რატომ ის ხო ლოცვით გვევედრებაო და ამას რატომ ისო თავის გასაკეთებელს აკეთებსო შრომობს ანუ შრომობსო ის ადამიანი მაგრამ ესო თავის გასაკეთებელს არ აკეთებსო და ყველაფერი უნდა რა
ღმერთო, აბა შენ გააკეთე ყველაფერი. მე არაფერი არ შემიძლია, მე არაფერს არ გავაკეთებ. ხოლო თვითგები და გთხოვრო, ეს მომეცი, ის მომეცი. ნახეთ რაში ვწდები ჩვენ. ხშირად ჩვენ ანუ ჩვენს გასაკეთებელს და მე პირდაპირ ვიძახი და აი მამები, უამრავი მამები ამას იძახიან, რომ არ შეიძლება უფალმა რამე მისცეს ადამიანს, თუ კი ადამიანი თავის გასაკეთებელს არ აკეთებს. Sinergia unda moxtes autsilebot. Adamianisa da gmertis nebata tanxvedra. Tanamshromloba unda moxtes tuki chven gvinda ro ragatsa chvens tavs moxtes da ganxortsiolnes. Ai chven amitom tsodavt. Chven ragatsa isegi tsodavt, tskhovrobt rogorc gvinda, chavagdebt urems talakhshi, amovitkhrebi tavidan bolomde da meti arafis gaketeba arunda adamians rom იგივე შეცდომა არ დაუშვას დგას და უბრალოდ იძახის ღმერთო შენ მიშველე, ღმერთო შენ მიშველე, აი ამაში ვარ. დღევანდელი საეკლესიო ცხოვრება ჩვენი ზუსტად ამას გავს. მხოლოდ და მხოლოდ ღმერთო მიშველე, ღმერთო მიშველე, ღმერთო მიშველე, არაფრის გაკეთება თვითონ ადამიანს არ უნდა. ისევ რჩება თავის ცოდვებში და ისევ რჩება თავის შინაგან მდგომარეობაში, რაც მოკლედ მას გააჩნია. Minda დღეს Tamar Mephis ხსენება არის და ერთი წაგიკითხოთ მისი უკვდავი სიტყვები. დიდი არ არის ძალიან და მე მინდა ამითი გითხრათ რა იცით, დავინახოთ როგორი იყვნენ ჩვენი სახელმწიფო მართველები, როგორი იყვნენ ჩვენი მეფეები, რომელიც არიან და დღეს მე მაინც ფიქრობ რომ ამის გამო არის რომ ისტორიის ფურცლების დაცინვა, გაქილიკება და მასხარათაგდება ხდება. იმ მეფეებისა და იმ მართველებისა, რომლებსაც ადამიანებს, რომლებსაც უფრო მეტად ჯერავთ, უფრო მეტად გულწრფელობას ხედავს მათში და დღევანდელი იქნება თუ წარსული თუ უახლესი ისტორიის მართველებს ადრის ზუსტად იმათ. ადამიანი ჩვენი საზო ჩვენი ხალხი ანუ ქართველი ხალხი ითხოვს ამას რომ მიმბაძველები იყვნენ ზუსტად იმათი ვინც ვისაც ასე უყვარდა და ასე ზრუნავდა ერისათვის მოდი ჩვენ აი წავიკითხავ დიდი არ არის და ძველ ქართულად არის მაგრამ რაღაცები რა ძველი ქართული სიტყვები არის მე მოკლედ მათ იმას ცირეოდენ განმარტებასაც მოგცემ ეს არის ოდესაც Tamar Mephe მიმართავს ეკლესიის ისავსეს. ეს არის ოდესაც კრება არის სამდემთავრო, სამდელო და ამ კრებას მიმართავს წმინდა მეფე Tamar. და რას ეუბნება? ჰოი, წმინდანო მამანო. თქვენ ღმრთისამიერ განჩინებულ ხართ, მოძღვრად ჩვენ და მართებელად წმინდასა ეკლესიასა და თანა გაქვთ მისა სიტყვისა აღთქმა, ანუ მიცემული გაქვთ აღთქმა სულთათვის ჩვენთა. ანუ თქვენ აღთქმა გაქვთო თქვენი სამდელო, როგორ კარგად ესმის, რომ თქვენ გაქვთ აღთქმა დადებული ღვთის წინაშე, რომ ჩვენი სულებისთვის უნდა იზრუნოთ, ანუ ესა გაქვთ აღთქმა დადებული. გამოიძიეთ ყოველი კეთილად და დაამტკიცეთ მართალი. ხოლო განაგდეთ გლარძნილი. ანუ კარგი კეთილი გამოიძიეთ, ხოლო გლარძნილი ერისაგან გააგდეთ. ანუ თქვენგან კი არ გააგდეთო, ერისაგან, ანუ გამოიძიეთ რა არის კეთილი, რა არის კარგი და ის დატოვეთ, მაგრამ გლარძნილი რაც არის, რაც ადამიანს წარწმეს და რაც ადამიანს უბრალოდ ისე იგი ჯოჯოხეთს განუკუთნებს, ხო? ესო განაგდეთო აუცილებლად. იწყეთ ჩემზე და ნახეთ რა სიძახის ის კი არა რომ მე თავი დამანებეთ და თქვენ რაც გინდა ქენი და იქ ხალხ დაადგინეთ რამე წესები არა ნახეთ რა შეუნება ჩემიდან დაიწყეთ იწყეთ ჩემზე და რამე თუ შარავანდედი ესე მეფობისა არს და არა ღმრთისა ბრძოლობისა ანუ ეს შარავანდედი რომელიც მე დამედგაო ეს მეფობისა არისო ეს ჩემი მეფობის შარავანდედი არისო ის რაც მირონი ცხებულ მეფეს ეკუთნის ის რაც ღვთი კურთხეულ მეფეს ეკუთნის და არა ღვთის მებრძოლობისა ანუ ეშინია რომ მისი მეფობა არ იყოს
ღვთის კურთხეული კი არა და ღვთის მცნებით მავალი, არამედ ეშინია რომ ეს არ იყოს, არ გამოიყენოს ეს ყველაფერი ღვთის მბრძოლობისათვის. Ეს გამოიძიეთ, ანუ ეს პირველი ჩემგან დაიწყე და ჩემი მოღვაწეობა შეაფასე თქვენ. მე როგორ ვიქცევი, მე როგორი ვარ, როგორი მეფე არის თვითონ. Ну თვალ ახვამთ. Ანუ ეს ნიშნავს თვალღება, ნიშნავს აი როგორ იცით, რომ თვალი არ დახუჭოთ. Არ დამიხუჭოთ თვალი და ნახეთ რა სიძახით. Ну მოერიდებით, ნიშნავს, ну მოერიდებით თავართა სიმდიდრისათვის. Ანუ რომ დიდარი ვარ, მეფე ვარ და მთავრები, ვინ ჩემს გარშემო არიან, ესენი არიან თავადები, აზნაურები, ვინც არიან, ну თვალს აღებთო. ისე იგი, ნახეთ, ну დახუჭავთ რამეს თვალს, არავითა, თავართა სიმდიდრისათვის, მაგრამ ну ცა გлахაკთა უდებთყო, უდებყო სიმცირისათვის. რაღაც გაჭირვებულია და რაღაც გлахაკია, ამათაც ну. ისე იგი, ღვთის სიტყვა იძახის, უნდა იყოს როგორც მეფისათვის ერთი, ასევე უნდა იყოს გлахაკისათვის ერთი, იმიტომ რომ ცხონება ჭირდება ყველას. იესო ქრისტე გუშინდა დღეს და იგი თავადი არს უკუნისამდე, ანუ მისი სიტყვა და უკვდავი, ანუ მარადიული სიტყვები მარადიულია ყველასათვის. და პასუხისგებლობა ერთიანად ადევს ყველას, როგორც მეფეს, აზნაურს, ასევე უაზნოს და ადამიანს, რომელიც გлахაკი არის. თქვენ სწავლით, ხოლო მე განსწავლით. ანუ უკვე თანამუშაკობაში შემოდეს, თქვენ გასწავლეთ, მაგრამ მე დაგეხმარებით განსწავლაში უკვე. ეს არის ზუსტად თანამუშაკობა, რომ განსწავლაში, ღვთის სიტყვის განხორციელებაში, ღვთის სიტყვის გავრცელებაში, ის რაც ხელისუფალს ახლავს, ხელისუფალი რომელიც უნდა ცდილობდეს, რომ ეს ღვთის სიტყვა და ჭეშმარიტება ყველა ადამიანამდე როგორმე მივიდეს. თქვენ სწავლით, ხოლმე განსწავლით. და განსწავლაში ასევე არის რა, იცით? როდესაც ვინმე ამის წინაამდეგია და ღვთის სიტყვის წინაამდეგია, განსწავლა ნიშნავს იმას, რომ მას ისე იგი მოკითხავენ ამის გამო. როდესაც ჭეშმარიტებას და როდესაც ისე იგი ამ სულის მავნებელ რაიმე სწავლებას ავრცელებს ადამიანი, ის განისწავლება აუცილებლად. თქვენ წურთით, ანუ ზრუნვით, თქვენ იზრუნეთ, ხოლმე განწურთით, ანუ გაწურთნით, მე გავწურთნი მათ. ზოგად ხელს მივცემ დაცვად ჯულსა საღვთოთა შეუგინებელად, რათა არა ზოგად ვიზღვივნეთ. თქვენ ვითარცა მღვდელნი, ხოლმე ვითარცა მეფე. თქვენ ვითარცა მნენი, მნე ნიშნავს შიდა მომსახურეს. ანუ ერის შიდა მომსახურეს, რომელიც აი ამ სულს აყალიბებს იმის ადამიანისა, მაგრამ ნახეთ, ხოლმე ვითარცა ებგური. ებგური ძველ ქართული სიტყვა და ნიშნავს მეთვალყურეს, რომელიც იცავს გარშემო საზღვრებს. ნახეთ რა ეუბნება, თქვენ ვითარცა მნენი, ანუ ადამიანის შინაგანში, ანუ სულისთვის იზრუნეთ, მაგრამ მე ვითარცა უბგორი, უბგერი. ანუ რას ნიშნავს? ეს არის მე საზღვრებს დავიცავ. მე ადამიანების, ანუ აი რაც ევალება ზოგადად ხელისუფალს, მე ამას დავიცავ, რომ ეს არამხოლოდ დაცვა კი არ ნიშნავს ტერიტორიულ დაცვას, არამედ უზრუნველყოფს ადამიანების აი ჩვენს ხორციელ და ფიზიკურ ცხოვრებას და ჯანმრთელობას, რომელიც ეხება ადამიანის ცხოვრებას. აი ძალიან მნიშვნელოვანი ერთი პატარა ნაწილი. და აი უბრალოდ იცოდეთ დღეს მავანთაგან რატომ ხდება აი ჩვენი მეფეების პირობითად, ხო, ჩვენი ყველა თითქმის, ანუ ისე იგი ისტორიის ფურცლების, მოდი ესე ვთქვათ, დამახინჯებაც, მათი გაქილიკებაც, მათი ისე იგი შეურაცხყოფაც. აი ამიტომ ხდება, რატომ? იმიტომ რომ დღეს ჯერ კიდევ და ღვთის შეწევნით ალბათ ესე იქნება სულ. მე ვფიქრობ, რომ ასე იქნება. მე სურვილი მაქვს ასეთი, ჩვენი ხალხი ითხოვს და თხოვს იმათ, ვინც არის მისი მთავრები, აი ასეთად ფიქრობდნენ და ასეთად ზრუნავდნენ ადამიანზე და საზოგადოებაზე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რაც თამარ მეფესთან დაკავშირებით შეიძლებოდა ჩვენ გვეთქვა. ამხელა ძლევამოსილი მეფე, მაგრამ აი ასეთად განსაზღვრავს ის. ღმერთმა მისი ლოცვით, მისი მეოხებით მოგვანიჭოს და მოგმადლოს სულის სიმრთელე. მიმადლოს
იმ ადამიანებს ყველას მე არ განვასხოვებ არავის. იცი ჩემი დამოკიდებულება მის ყველას, ვისაც უბრალოდ გულში მაინც გავლებული აქვს ის რომ უნდა ამ ქვეყანაში რაიმე ანუ მართველ პოზიციაზე იყოს და ხალხზე ზრუნვა ქონდეს. აი ყოველთვის ახსოვდეს ეს სიტყვები, ყოველთვის ახსოვდეს ეს განწყობა. Ყოველთვის ახსოვდეს რომ აი ასეთი უნდა იყოს ადამიანი და ასეთად უნდა ფიქრობდეს და არ უნდა იყოს ეგოისტი და პირადად საკუთარ თავზე მზრუნველი. ყოველას მათ ვინც არიან, ვინც იქნებიან, ყველა იმ ადამიანს საქართველოში ერთხელა და სამუდამოდ მისცეს ღმერთმა თამარ მეფის ლოცვითა და მეოხებით რომ აი შინაგანი გულწრფელობა ქონდეთ. მართლა ხალხი ადამიანები უყვარდეთ, მათ გასაჭირზე, მათ სულისა და ხორცის ზრუნველობაზე ფიქრობდნენ ესენ. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველაზე მთავარია რომ ჩვენ შინაგანად ვიყვეთ ასეთები. ჩვენ შინაგანად ვიცოდეთ რომ აი ეს არის რაც არის ჩვენი ქრისტიანების ყოველ შემთხვევაში ხომ მაგრამ მე ისეთ რამეზე ვსაუბრობთ აქ მე მგონი ყველასთვის მისაღები არის რომ აი იყოს ადამიანები იყვნენ ისეთები ვინც როგორათაც დღეს აი თამარ მეფის სიტყვა აღმოვიკითხეთ მადლობა ღმერთს დღეს რაც არის მაინც კიდე საქართველოში შედარებით ყველა ანუ თლიანად სამყაროსთან რომ დღეს ღვთის სიტყვა მაღალი ისე იგი ხარისხით ისმის ჩვენს მოკლედ ერში და ღმერთს მადლობა აი იმისათვის. ღმერთმა დალოცვილი, გახარებული და დღეგრძელი გამყოფოთ ყველა. ამინ.